სამსახური განსხვავებული პროფესიით, პირველი სამუშაო დღე ცხოვრებაში. მსახიობი შოუმენ და თეატრის მმართველი. მე ვიყავი ასისტენტი, შეფ ზარეული, სოღონდ კარტოფილის დარგში. თუტას კარიერის დასაწყისი. დღეში ვდედით 300 კილოგრამ კარტოფილს. ტელეწამყვანი სტომატოლოგის დიპლომით. ყველა ჩემი ურთიერთობა კამერასთან ეს იყო რაღაც მოულოდნელი სიურპრიზი ჩემთვის. ნინო კურატაშვილი კინოდან ტელევიზიაში. კიდევ ერთი წარმატება საბავშვო ევროვიზიაზე. Baby Gaga საქართველოდან. ცხოვრება მშვენიერი შემდეგ გამოშვებაში იაკობს მონაკის არომაგია გიწოთ ფინჯა ყავაზე სასაუბროდ თაკო ჩხეიძესთან. ნიკა გაგვითხოვდა ისე რომ მე არ ვიყავი თაიში. იყო თაკო ჩამოდიოდა მე გავფრინდი. თაკო. თვითონ ეს ისე იგი როგორ ისე რომ არ ვიცოდი და ჩავარდი შოკში. კვირას 9:00 საათზე ნახეთ გადაცემა ცხოვრება მშვენიერია.